დღეს მინდა ეხა ეს ბლოგი დავიწყო, ვიდეო და მინდა აქედან უპასუხო კობახიძეს და აქედან უპასუხო გორილა პაპუაშვილს. თურმე ჩვენ ქართველი ემიგრანტები, მნიშვნელობა არ აქვს პოლიტიკური ვართ, ეკონომიკური ვართ, ვინა ვართ რა. 2,700,000 კაცი ვართ. თუმცა მალავენ იძახიან 1,700,000 არისო, მაგრამ ვიყოთ 1,700,000, პატარა ხო არ არის რა. თუნდაც მილიონი ვიყოთ რა. თურმე ჩვენ ყოფილ ვართ უცხო ქვეყნის მოწყვლადი ძალა და არჩევნებში თურმე არ გქონია იმის უფლება, რომ მივიღოთ მონაწილეობა, ჩვენ არ გქონია, ჩვენ უცხო ქვეყნის მოწყვლად ძალას. და აი ამ საძიზღრობებს რა, პაპუაშვილს, კობახიძეს, დინარაძეს და კიდე ვინც არიან იქ რა, ყოველ კვირის ბოლოს რო ერთმანეთს იჭერენ. ამათ თურმე ქონიათ უფლება და დისკრეციული უფლება, რომ იჯდნენ ქვეყნის ხელისუფლებაში და ჩვენ გვიძახონ ქვეყნის მტრები და მოღალატეები. თქვენ ალბათ მიხვდით, რომ მე შეიძლება აქ თავი ვერ შევიკავო რა, ისე რომ ამგენის გამზრდელი დედები არ მოვიხსენიო ესე როგორც საჭირო არ არის. არ გამამტყუნოთ. მე შევეცდები მხოლოდ ერთადერთი მიზნით, რომ არ მოხდეს მერე მასიურად აი ამ ბლოგის და ვიდეოს დაბლოკვა, იმიტომ რომ ესენი ყველაფერს გააკეთებენ იმის გულისთვის, რომ დაბლოკონ. მიზეზი ხო უნდა ნახონ. მიზეზი ხო უნდა ნახონ. ერთადერთი მოტივი, რითიც მე შეიძლება ახლა ყველანაირად თავი შევიკავო, რომ ეს არის, რომ ეს, რასაც ახლა მე აქ ვიტყვი, რომ ეს არ დაიბლოკოს რა. ამათმა განაცხადეს ისეთი რაღაცა, ამას უნდა გარკვეული პლატფორმის მომზადება რა, ეს რო უთხრა რა, შენ ერთს და შენ საზოგადოებას. რომ ქართველს უთხრა, რომ ქართველი არ ახარ, წადი. და რისი შესაძლებლობა უნდა გქონდეს, იცი? რომ ძალა გქონდეს რა, გარკვეული ძალა გქონდეს, რომ ქართველი აყარო და გაყარო, რაღაცას უნდა ეყრდნობოდე და მის ადგილზე სხვა ჩამოიყვანო. რა უნდა უპასუხო ამ არაადეკვატურ, არა, ძალიან კაი ადეკვატურები არიან ეგენი ბიძინა ივანიშვილისთვის რა. ამ ორ მოღალატეს ეხლა მე აქედან თუ არა ჩემი ხალხი და ჩემი ერი, რომელიც ამას მოისმენს და უნდა მოისმინოს ერმა და ხალხმა ეს. და მათ თვალში იქნას დიფუზირებული სიმართლე თუ არა ამათ ლაპარაკი რა, თუნდაც ამათ უნდათ ლინჩის წესით გასამართლება რა. რომლის თავიც და ძალაც სამწუხაროდ მე არა მაქვს და არა აქვს ჩემ ერს და არა აქვს ჩემ ხალხს რა. ვინ არის კობახიძე მაიმუნო და ასინეთა მამაძაღლო შეგორილის ნაყოფო პაპუაშვილო ქართველები? ჩვენ თუ არა ვართ. ჩვენ არა ვართ ქართველები და არაბები არიან ქართველები? თუ ჩინელები არიან ქართველები? ვინ არის? აი ჩვენ თუ არა ვართ, ვინა ვართ? აი შეკითხვას გისვამ. თქვენ ვიცი რომ არ მიპასუხებთ, მაგრამ თქვენი პროპაგანდონები 24 საათის განმავლობაში რო გვაგინებენ და გლანძღავენ და მტრებს გვიძახიან. პასუხი გაგვეცით ბიჭო. ქართული მიწა რო გაყიდეთ და სამშობლოს ღალატს რო ინვესტიციას უძახით. და ყოველი კვირის ბოლოს რო თქვენი გუნდის წევრი, რაღა პრემიერი, აგერ პრემიერიდან დაწყებული მინისტრი არ დატოვეთ, რომელიც დაჭერილი არ აყავთ და იმას კორუფციას არქმევთ. თქვენი ლოგიკა სად არის? ესე იგი 2025 წლის მონაცემებით, ხო, 7 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი არის გადმორიცხული საქართველოში ჩვენ ცუდი მოღალატე აგენტი ემიგრანტების. და ეს არის საქართველოს ბიუჯეტის 55%-ზე მეტი. ეს არის ბიძინა ივანიშვილის ქონებაზე მეტი. თქვენ ხო ბიძინათი ამოგდით ზედამთვარე. მე არ ვყოფ ემიგრანტებს რა, თქვენ ხო ყოფთ ემიგრანტებს. ის ამერიკაში რო არის ამერიკელების ემიგრანტია, ეს ევროპაში რო არის ევროპელების ემიგრანტია, ის რუსეთში რო არის რუსების ემიგრანტია. არა, მე ასე არ ვყოფ. ჩემთვის რუსეთშიც, ამერიკაშიც და ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში მცხოვრები ემიგრანტი, თუნდაც აზიაში, კუალა-ლუმპურში ცხოვრობდეს, არის ქართველი ემიგრანტი. და იმას შემოივლოს ჩემი თავი. თუ მის კერჩი გული ქართულად ძგერს. ემიგრანტები, რომლებმაც თავიდან ბოლომდე შეინახეს ჩვენი გაღარიბებული, ნაღალატარი, გამათხოვრებული სამშობლო. ვინც ვერ აკეთებს განსხვავებას ხელისუფლებას, სახელმწიფოსა და სამშობლოს შორის, ეს მისი პირადი პრობლემა. მე მის პოლიტიკურ, მეცნიერულ და საზოგადოებრივ განათლებას ეხლა აქ ვერ მოვახდენ და ვერც შევძლებ არც ამაქვს სურვილი. ჩემი ბლოგი არის ღია ბლოგი და ამისთვის უნდა იყოს ადამიანი გარკვეულად ინტელექტუალურად მზად, რომ ეს მოусმინოს და გაიგოს. მე ყოველთვის ვაგებ პასუხს იმაზე, რასაც ვამბობ და არა იმაზე, რასაც ზოგი იგებენ და ინტერპრეტაციას აძლევენ მერე. აი ამ მოღალატე ემიგრანტებმა მოღალატე ქართული ოცნების ენით ემიგრანტებმა გადაარჩინეს საქართველო. არც შევარდნაძეს, არც სააკაშვილს, არც მით უმეტეს ივანიშვილს იმ დაპირებული ქარხნები და ისინი რომ პირდებოდა, რომ გშველოდა, რომ გვიხსნა მამამარჩენადმა, არც მაგათ. ქვეყანაში არაფერი დოულათი არ შეუქმნიათ. წლების მანძილზე ისე მოისპო საქართველოში ყველაფერი, რასაც შეეძლო ქართველი ერი მიეჯაჭვა ქართულ მიწაზე, რომ მაგას ეხლა დეტალურად რო წავყვე და რო აღუწერო რა და რა გაკეთდა ქართველი ერის წინააღმდეგ და როგორ გაკეთდა ეს ყველაფერი. ბევრი არც დამიჯერებს, არაო კაცო, ესეთი რაღაცეები არ იქნება. როგორ დაიცალა ქართული სოფლები, როგორ დაიცალა მთა, როგორ განადგურდა ბარი, ვინ ეპატრონება ქართულ ნაყოფიერ მიწებს, ვინ ითვისებს კოლხეთის დაბლობს და ვინ იყო საერთოდ ამითი დაინტერესებული და ვინ შემოუშვით ქვეყანაში. რომელ აგენტურაზე ლაპარაკობთ, ბიჭო? ოფიციალურად იწოდა საქართველოს უჯიშროებამ, რომ ინგლისურის მასწავლებლების შირმის ქვეშ საქართველოში შემოდიოდა ცეირუს აგენტები. და თქვენ ამას აკეთებდით, უშვებდით. და ხმას არ იღებთ. რა მნიშვნელობა აქვს აგენტი რუსების იქნება თუ ამერიკის იქნება? თქვენ თუ იცით და ამას უშვებთ თქვენ საზოგადოებაში, თქვენ რისი ხელისუფლება ხართ, ბიჭო? ამას მე ერთი მიმართულებით ვამბობ თუ არა. იქ თურქეთის აგენტურა მიმუშავა მშვენივრად. იქ აზერბაიჯანის აგენტურა მიმუშავა მშვენივრად. შეხედეთ, აგერ საიდან შემოდის იმპორტი. წვანილი და ის რო შემოვიტანოთ, რა ქვია, ქვეყანაში კიტრი თურქეთიდან უნდა შემოვიტანოთ. კარტოფილის ეგრეთ წოდებული იმპორტი ქვეყანაში ისეა თურქეთიდან გაზრდილი, რომ თურმე ჩვენ ახალციხეში კარტოფილი ვერ მოგვყავს და სვანეთში კარტოფილი ვერ მოგვყავს. რამ გაანადგურა ხორცპროდუქტების მეურნეობა? ქათმების ეგრეთ წოდებული ფერმაში რა დივერსიფიკაცია მოხდა? ეს ყველაფერი იმიტომ კეთდებოდა, რომ საქართველოში ქართველ კაცს არ გაეხარა. ქართული ბიზნესი არ დატრიალებულიყო და მიჯეჭვული ყოფილიყავით თურქეთზე. ტრაკზე რო აკოცეთ, გუშინ წინ და საქართველოს საზღვრებში შემოსული თურქული სამხედრო თვითმფრინავი, რომელიც შეუთანხმებელი ფრენა იყო ჩვენ საჰაერო სივრცეში. ისე გადაეცით შავი ყუთები, ვერც კი გაბედეთ, გაგეხსნათ და შიგნით ჩაგეხედათ, რას აწარმოებდა ჩვენი ტერიტორიაზე ეს ბორტი. ძალიან ბევრი შეკითხვა უნდა გავაკეთო აქ იმისთვის, რომ კარგად გაიგონოს მოსახლეობა და ემიგრაცია. ჩვენ რო გვიძახით, ახლა კაი გასაგებია, ახლა მე რომ დამიძახებთ აგენტს და უბედურს და მამაძაღლს, ვიცი, იმიტომ რომ თქვენ მეტი ამ ხნის განმავლობაში ჩემს წინააღმდეგ არაფერი არ გქონიათ, რომ გეთქვათ, გამოცულიყავით და გეთქვათ, რომ კორუფცია არაა თავდაცვის სამინისტროში, აქ ის ხელმძღვანელი არ ჩათლახობს, აქ ის ხელმძღვანელი არ მამაძაღლობს, აქ ის არ იპარავს, აქ ხიდაშელი მართალია, რასაც ამბობს ნემსაძე, აი ის ტყუილია და ამიტომ არა. პირიქით, რასაც მე ვამბობ, თქვენც მერე რომ გაგახსენდებათ, ისე იჭერთ ხალხს, ოღონდ როცა გჭირდებათ. გამიგე? ეს არის სიმართლე. და აგენტი მაინც მე ვარ და ჩემნაირები არიან. და რამდენი პატიოსანი ადამიანი არის კიდე. ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებიდან რატო წავა? ბიძინა ივანიშვილის არ არის ის 7 მილიარდი 2025 წელში რომ მარტო გამოაგზავნა ქართულმა ემიგრაციამ. ეგრე გააკეთა გამოგზავნა. ზუსტად იმხელა ფული გამოგზავნა, რამხელაც უშოვია თვითონ მთელი თავის ცხოვრების მანძილზე. მისი არ არის, რა ვინც ართმევს. საქართველოს მეფეა, უგვირგვინო მეფეა, ფეოდალიზმი გვაქვს ქვეყანაში. ვისაც უნდა ჩამოახშობენ, ვისაც უნდა გილიოტინაზე გაიყვანებენ, ვისაც უნდა გააღმერთებენ, ვისაც უნდა ციხეში ჩასვამენ და ჩვენ უფლება არა გვაქვს, კაცო, ჩვენი ქვეყნის მართვაში ბედი მივიღოთ, მონაწილეობა მივიღოთ და გამხაზროთ და ამას აქვს. ამას ვიღაცა ნაბიჭვარ კოცს მამაძაღლიშვილს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომელსაც გადამიწყვიტა როგორ უნდა ვიცხოვრო მე. კაი, ჯერ ერთი ბიჭო ის პაპუაშვილს, ოხ შენი გამზრდელი დედის ტუჩები მართლა რა და აღარ დავაბოლოვებ, ყველა მიხვდება რა. ასე რომ გამოდის და ასე რომ ჩამოდვიდესო ერთივე ქართველი ემიგრანტი ჩამოვიდეს დაინტერესდესო პოლიტიკითო და ისე მისცესო ხმა. პაპუაშვილის მყრალი დედის ტუჩები მართლა რა, ამ ნანაცარი ღორიშვილის ამისი. ხუთი კაცი არ მეგულება ქვეყანაში ჩემსავით რომ ქართულ პოლიტიკაში ერკვეოდეს რა ხდება. და სად უნდა ჩამოვიდე ახლა მე? რო ჩამოვიდე ტრაპიდან პირდაპირ გამახარებთ ანგლდანის ციხეში, ან და პირდაპირ მიმაერთებთ იმ მარადიულ სამყაროს, იქიდან ჯერ ორი კაცი არ დაბრუნებულა. და რამდენი ჩემნაირი გულანთებული შეიძლება ჩამოვიდეს ანალოგიური გზა გაიაროს. არა, შიში ერთია, გამიგე? და მეორეა უაზროდ თავის გაწირვა. მე არ ვაპირებ, რომ უაზროდ თავი შევწირო რაღაცეებს და ქართულ ოცნებას მოუტიტულო ველი და აკითხონ რაც უნდათ, როგორც უნდათ, რანაირადაც გაუხარდებათ, სადაც გაუხარდებათ, რაც უნდათ რომ ისაკეთო. არა, მაგას არ ვაპირებ. მე ვაპირებ, რომ ძალიან აი მაგათ დასამარებაში, პოლიტიკურ დასამარებაში, ქართველი ერის თვალში სრულ გაჩათალახებაში მივიღო ლომის წვილილი შევიტანო. აი ამას ვაპირებ რა. და ამას გავაკეთებ. მარადიულად გავაკეთებ ამას. მე არ ვიცი ხა საგარეო საქმეთა სამინისტრო ეს არის კორუფციის ბუნაგი, სადაც იქ ერთი კაცის მიღება $10,000 ჯდება. ჯდებოდა უფრო სწორად და ბევრი შემთხვევა ესეთი კრთამი გადახდილა იქ დაუღიათ და კიდე აღარ ჩავყოფი. ესე იგი, როგორი მარაზმია, იცი? დღევანდელი მოცემულობით ქართველ კაცს, ქართულმა ოცნებამ განუსაზღვრა ესეთი პოლიტიკა. მოკუდებით ემიგრაციაში, ჩაკუდებით და ჩაგაკუდებათ ძაღლები, ჩამოგიყვანთ, კაცო, საქართველოს სახელმწიფო გადაიხდის იმაში ფულს, ჩამოგასვენოთ საქართველოში და ჩაგაგდონ მიწაში. კუბოს ფულს და გზის ფულს კიხდიან, თუ მოკუდებით. და მეორე შემთხვევა გეუბნება, ჩამოდი საქართველოში და ხმა მიეცი. ჯერ ჩაგაგდო იმ დღეში ლუკმანპურის ფული წაგართვა, პოლიტიკურად გდევნა, გაგანადგურა, შენ ქვეყანაში წაგართვა ადამიანის ღირსება, სინდისი, ნამუსი, აგიკრძალა ყველაფერი და მერე გეუბნება, ჩამოდი და სად უნდა ჩამოხვიდე ბიჭო? არ იციან უცხოეთში როგორი პირობები არის ქართველი კაცისთვის და ვისაც ეგრეთ წოდებული საბუთი არა აქვს და უამრავი ასე ცხოვრობს თავგარდარჩენის მიზნით. და არ ვიცი, არ მოყვები ახლა მაგას, კი ვიცი, მაგრამ არ მოყვები ახლა რა მოტივებმა იმოქმედა, იგი ჩვენი ბრალი არის იგითი ქართველების, რომ თავის დროზე ყველაფერს თავისი სახელი არ დავარქვით. საქართველოში ჩასვლა კი არა უსაბუთო კაც ქალაქიდან ქალაქში გადასვლის ეშინია. ეშინია, იმიტომ რომ ხვალდაზე ისიც არ დაკარგო, სადაც მიჯაჭვულია იმ ყველაფერს. და როგორ ჩამოვა, სად ჩამოვა? ეს ერთი პრობლემა. მერე მეორე, დასაქმებული კაცი რო არის უცხოეთში და რომ მუშაობს რა და როგორ მუშაობს ქართული ემიგრაცია უცხოეთში და რა წვალებას გადის და რამდენ საცოდავ დედას ხელში ჩააკვდა ვიღაცის მოხუცი და 1000 პრობლემის წინ აღმოჩნდა და 1000 ავანტიურა და თავგადასავალი გადაიარა. ჯერ ერთი ბიჭო, თქვენ ხელისუფლება ხართ? თქვენ მოქალაქეებს ყიდით, მე თქვენი დედის კობახიძე, შენი დედის გამზრდელი დედის ტუჩები რა. შენი დედა. თქვენი მოქალაქეები გაყიდეთ ბიჭო. თქვენი მოქალაქეები გაყიდეთ, იმიტომ რომ თქვენ გზავნილები გქონდეთ აქედან რა. გზავნილები გქონდეთ და ბიძინა ივანიშვილმა სარგებელი მიიღოს და ზიხართ იქ ბანკში და ხან აწევთ ამ კურსს და ხან დაწევთ და როგორც გინდა ისე ხართ და როგორც გინდა ისე გაგიხარდებათ და ცალკე მერე ნარკოტიკებს ყიდით იმ გაფუჭებულ ბავშვებს, ვინც უდედოდ და უმამოდ გაიზარდა საქართველოში და ორმაგად რყვნით და ორმაგად აუბედურებთ. და 1000 კონტრუბედურება გაქვთ ჩართული საკუთარ ერზე. რაც შეიძლება მალე ამოწყვიტოთ ქართველი კაცი და ქართველი ერი და ქართული ჯიში, რომ მერე არაბი დაასახლოთ, რა ქვია, დაასახლოთ. აგერ რა უნდა ვილაპარაკო? სათქმელის მეტი რა მაქვს? მე ქართული ოცნების პროპაგანდას კი არ ვებრძვი. აი ახლა სად არიან ეს ნინი ბადურაშვილები, კუზანოვები, აი ეს ძაღლიშვილები რატო არ გამოდიან და 1,700,000, აი მაგათ ენაზე ვამბობ თუ არა კაცო, 2,700,000 ვართ ემიგრანტი. და ის ცალკე ტრაგედია აქ რო ბავშვები გაჩნდნენ და სამშობლო არ უნახიათ. ჩემი შვილის თამადობით. ჩემი შვილისთვის ჩემი სამშობლო ვარ მე, რომელიც ინახავს ქართულ ენას მასთან და ის საზოგადოება, რომლითაც ჩვენ ქართული ენით ურთიერთობთ, კაცო. მე ვინ უნდა გამისაზღვროს? ვიღაცა სულიანმა ბერა ივანიშვილმა და ივანიშვილის ნაბიჭურებმა და აი ამგენმა გომელაურის ბოზანდარაშვილმა და იმან უნდა განუსაზღვროს ჩემ შვილს და ჩემ მომავალს, მე ჩემი ქართველობით, ჩემი ქვეყნის ბედის გადაწყვეტაში სად რას მივიღებ და როგორ მივიღებ და რა მონაწილეობას მივიღებ. ჩემზე არ არის ლაპარაკი, მე ისედაც არ მაქვს ურთიერთობა საქართველოს საელჩოსთან, მის ნანასხლეტებთან და როც მომწე ეხლა კი არა, საერთოდ არჩევნებში მონაწილეობას მე პირადად არ ვიღებ. ალბათ რა ვიცი რა, ჯარში ერთი რო ვიყავი მაშინ იძულებული ვიყავი მიმეღო და 2019 წლის მერე არც მიმიღია არც არჩევნებში და როცა ვიღებდი მონაწილეობას ყველას უხაზავდი თუ გაინტერესებთ. ეს კიდე სხვა საკითხია, ჩემი პოლიტიკური გემოვნების საკითხი, მაგრამ თანამონაწილეობა იმ ფარსულ არჩევნებში, იმ ჩაჯმულ არჩევნებში, იმ მოტყუებულ არჩევნებში და იმასაც რო აგიკრძალავენ, რომ შენ უფლება არა გაქვს, რომ იქ მონაწილეობა მიიღო, ჩამოდი და აქ მიიღე მონაწილეობა, შენ აგენტი ხარ იმ ქვეყნის, სადაც ცხოვრობ. აი დიდი სარი უნდა გავთხაროთ და კობახიძის დას უნდა ჩავთხაროთ პირში. აი იმ ქორწილში რო შლიდა ქართულად ხელებს რა, ეგ პუჩისტი მამის შვილი. ახლა ბევრი გამოვა რა აქედან და მეტყვის ამას რატო ეხები, იმას რატო ეხები, იმას რატო ეხები. ჩვენ რო ტრაკი არ გვქონდა, ჩვენ რიგით ქართველებს ტრაკი თუ გინდა ემიგრანტებს. ტრაკი რო არ გვქონდა, იმგენს შევხებოდით, ვისაც უნდა შევხებოდით, მიტო შეგვეხდნენ ასე ტოტალურად ყველას. 2,700,000 კაცს უძახი აქედან რა. თქვენ გთვლიან ქართველებად კი არ გთვლიან, თქვენ ქართულ ენაზე მოლაპარაკე აგენტებად გთვლიან. თქვენ გთვლიან უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარ ძალად, რომლებიც საუბრობს მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ენაზე და მათ ქართული არაფერი არ აქვთ მეტი. და ეს დააწესა ვიღაცა გორილამ, ნანაცარმა, ნაბიჭვარმა, პაპუაშვილმა და ვიღაცა ნაბიჭვარმა კობახიძემ. დაგვიდგინა დეფინიცია, გაგვიკეთა ჩვენი ქართველობის. ამ ყველაფრის მერე ჩვენ შეგვეცოდებიან ესენი კიდე. ჩვენ შეგვეცოდებიან ჩვენი ახლობლები, ჩვენი ნათესავები, ჩვენი ბიძაშვილები, ჩვენი დეიდაშვილები. დავიტყვით ხო, აბა ახლა თუ არ მიაწოდა იმან ფული, აბა სინამდვილეში რა მოხდება, იცით? ეს 50% საქართველოს ბიუჯეტის არ იყოს, გაიქცეოდა იქაურობა. საქართველოს ბიუჯეტი შედგება ძირითადი სუბსიდია არის ემიგრაციული თანხები. დანარჩენი არის ტრანზიტის თანხები. აი თუ ჩვენ ხო ჩვეულებრივი ისა ვართ რა, გამტარი გზა რა. სომხეთიდან თუ რამე გამოვა, გავა, აქედან თუ იქეთ წავა რამე, იქიდან აქეთ წამოვა. ეს ლეგალური ბიუჯეტი რაში ითვლება. საზღვაო გზით თუ ვინმე რამეს გადაკვეთავს იქ. საჰაერო სივრცეზე თუ ვინმე გადაგუვლის, აი იქიდან შემოსული ფული, რაც არის დანარჩენი 45% ეგ არის საქართველოს ბიუჯეტის. მეტი არ არის საქართველოს ბიუჯეტი. მეც ჩვენთან ფული არაფერს არ შემოვა. წიაღისეული ოქრო იქნება, მადანი იქნება, ყველაფერი გაყიდულია ბიძინა ივანიშვილის. ყველაფერი ათვისებულია ბიძინა ივანიშვილის. დარჩენილი არის მხოლოდ გატყაული, გამამაძაღლებული, გათახსირებული ქართველი ვიღაცამ წერს და გამოსავალი შეჩემა რა არის და გამოდი და მისმინი აგერ მე და არაფერი არ გააკეთო შენი ქვეყნის გულისთვის. 1000 კაცი კი არა და დავთქვამდი მიტინგს 5 კაცი ძლივს მოვიდოდა იქ და გამოსავალს მეკითხება აგერ ინტერნეტში გამოსავალი რა არის? გამოსავალი ის არის რომ შენ იმაზე რა ქვია შენი ყორეღობე არ უნდა იფიქრო მარტო და შენ იმაზე არ უნდა იფიქრო და შენ მეგობარს რო უჭირს უნდა ადგე უნდა მიეხმარო უნდა გადადგა ნაბიჯი. ეგ არის გამოსავალი. ახლა რა ვიცი, ეგ გენი არიან ყველა განდონები რა, აი ქართული ოცნების გამოსავალი აინტერესებს და მერე ამ გამოსავალის მერე იტყვის რა ცუდია ნაციონალური მოძრაობა და ამ გამოსავლის მერე უკვე პრეამბულაში აქვთ ის, რომ ანუ იმგენს ხოჯობია ქართული ოცნება. აი ეს არის ამდენის კომბინაციაა ეს რა. ნაცებთან შედარება საკუთარი ხელისუფლების და აი ჩვენ ხო უკეთესი არა ბიჭო თქვენ ნაცები აი ამას თუ ვიტყოდი 1000 ნაცების მიერ რეპრესირებული გავლილი ამგეს ნაცები ჯობია. ნაცები ამგეს ჯობიან ძალიან მარტივი წესით ვამბობ ამაზე იმგეს ბოლოს და ბოლოს რა დედამოტყუნებიც არ უნდა ყოფილიყვნენ შეშინდათ ტოტალური უბედურების დატრიალება ქართველი ერის წინააღმდეგ წასვლა ქართველი ერის წინააღმდეგ ტოტალურად იარაღის გამოყენება და ვიღაცას დაუჯერეს, როგორ დაუჯერეს, რანაირად დაუჯერეს, მოტყუდნენ თუ ასე იყო თუ ისე იყო, გადააბარეს რა ხელისუფლება. ამას ბიძინა ივანიშვილი არასოდეს არ გააკეთებს. ამას რო ვამბობ, იმას კი არ ვამბობ, რომ ნაცები კარგი არიან. ნაცებს იმედი რისიც ჰქონდათ და მერე ვინც გაუცრუა ეს იმედი, ეს მათი პირადი პრობლემა არის. მაგრამ დღეს ვინც ხელისუფლებაშია, ის ამას არასოდეს არ გააკეთებს. ეს ომი არის სამკვდრო სასიცოცხლო ომი. და ამ ომში ყველაზე მთავარი ძალა, ყველაზე გაბედული ძალა, პირდაპირ გეტყვით რა. ყველაზე გაბედული ძალა ემიგრაცია ჩათვალეს ყველაზე იმპოტენტ ძალად. გულახდილად გეუბნებით ამას. მიაყენეს ყველაზე დიდი შეურაცხყოფა და უთხრეს, რომ აი თქვენ არავინ არ ახართ. ეს გითხრეს თქვენ, ვისაც ის ემიგრაცია გაჭმევთ, გასმევთ. გიხდით სწავლის ფულს, გიხდით სახლის ქირის ფულს და ყველაფერს ეხა აღარ ჩამოვთვლი, არ მინდა რა თითოეულ დეტალებში გავიდე და ყველა შეურაცხყოფა მიმაყენო რა. იმის მაგივრად, რომ დაინტერესებული იყოს ხელისუფლება საკუთარი ერის და საზოგადოების მოსმენით რა. ეშმაკურად მაინც ეკნათ, რომ აი საელჩოებს გავხსნით მხოლოდ ცენტრალურ ქალაქებში, ხო? აი საფრანგეთის მიმართულებაზე ვამბობ, ხო? თუნდაც გერმანიის მიმართულებაზე რო ამდენი ემიგრანტი რო გყავს, სოციალურად უნდა იცოდე შენი მოქალაქეები სად არიან, როგორ არიან, ამდენი პასპორტის მქონე ადამიანი სადაა, რომელ ქვეყანაშია, რომელ ქალაქშია და ახლო-მახლოს უნდა გააკეთო, მაგალითად ბერლინში, გერმანიაში, წესიერი ქვეყანა, რომელიც საზოგადოების ინტერესებს ზრუნავს, ბერლინში, ჰამბურგში, დრეზდენში და კიოლნში აუცილებლად გააკეთებდა რა საარჩევნო უბნებს. იქვე, აი შეიძლება 24 საათი მთელი პარიზის მასშტაბით ვერ გააკეთოს საარჩევნო უბნები, ვერ გახსნას, მაგრამ პარიზი ყველაზე მცირე, მარსელი, ლიონი, ეს დიდი ქალაქები რაც არის, იქ აუცილებლად უნდა იყოს გახსნილი პუნქტები, რომ საქართველოს მოქალაქეები შეძლოს მისვლა. თუ შეძლო ისიც იმ ცხოვრების პირობებში, როგორი ცხოვრების პირობებიც ქართველს აქვს უცხოეთში. და არა მარტო სხვა ქალაქებშიც ანალოგიურად ვამბობ, აბა რისი სახელმწიფო ხარ? აბა ტუალეტი ხარ შედედაატირებულო? საქართველოს ემიგრანტებს გვითხრეს, თქვენ ხართ გაუქმებულნი, თქვენ არავინ არ ახართ. აი, სამაგეროდ რას იზამენ, იცი? აი ახლა არაბებზე ხო ყიდიან ჩვენ მიწას. ჩაგვანაცვლებენ, ჩამოიყვანებენ ამ ტრაკსუნა არაბებს. მიცემენ აბსოლუტურად ყველა იმის საშუალებას, რომ მოახდინონ სოციალიზაცია ჩვენს ქვეყანაში და ეტყვიან, აჰა, ქვეყანა, როგორც ერთ-ერთმა არაბთაგანმა უთხრა რა, ერთ-ერთ თურქს ისტორიაში, რომ სად მიდიხართო იქ ალბანელების და იმგენის ასაყროლებლად, აგერო ქართველებიო, ქვეყანა მდიდარიო, სახმარიო, საჭამიო, სახრავიო. ასე ეტყვიან, სად მიდიხართ, აგერ ქვეყანა და ხარით და ჭამეთ, აგერ მისი მოქალაქეები აქედან გარბიან და თქვენ სამოთხე აგერ გქონდეთო რა. ეგ არის სიმართლე. და კლიპებს გვიდგამს, ახლა კლიპებს ბიძინა ივანიშვილი და კლიპებს გვიდგამს ახლა ეს რა ქვია პაპუაშვილი, რომ აბა ბიჭო და რა მაგარია არაბული ინვესტიცია. ქართული მიწის გაყიდვა რომ კაია, ამაზე გვიდგამს კლიპებს და გვაჯერებს თუ როგორ ნუ აშენდება ქართველი ხალხი და ქართველი ერი იმითი რომ ქართული მიწა გაიყიდება. ლოგიკა სად არის? ვინმე იღებს ამაზე ხმას? საპატრიარქო სად არის? სად ახართ საპატრიარქო? თქვენ დედა არ ღნიანებო, თქვენ ახართ ბიჭო, თქვენ ახართ ცხენის კუდზე გამოსაბმელი ნაძირლები. ფუ რა საზიზღრები ხართ რა. და ფუ როგორ მეჯავრებით. თქვენ ქრისტესთან, თქვენ ღმერთთან რა საერთო გაქვთ? თქვენ სამშობლოს გამყიდველო ნაძირლებო. ყველა ვინც ახართ მაგ საპატრიარქოში, ჩვენ დილას რო შედიხართ მაგედან, პატიოსნება არა ჩემი სირი კიდე. თქვენ არაფორიანო ძაღლებო თქვენ. ჯიპზე გაყიდულო ნაბოზვრებო თქვენ, სრული ამ სიტყვის ნიშანი, მამაო და ეს და ის და ნათლობაში 150 ლარი და ქორწინებაში და ჯვრის წერაში ფული და სამშობლოს ყიდით, ბიჭო და ქრისტეს არ გაყიდით? თქვენში არც ვიტალური, არც კაცური, არც მით უმეტეს ღვთიურია რამე და არც ქრისტეს მორალს რა უნდა თქვენში? ქრისტე თქვენაირებს მათრახით გამოეკიდა ეკლესიაში. სადმე ახლა ბერი თუ თავისთვის მწირად ლოცულობს რაღაცა გამოქვაბულში, კი იმას 100 წელი არ ვეხები, კაცო, იმას მისი ცხოვრება აქვს და მისი უფალი ყავს და დიდება უფალს და დიდება მის მადლს შეუსწავლელია გზანი უფლისანიო ნათქვამია რა, შეუცნობადია, მაგრამ ამკენს ღმერთთან რა კავშირი აქვს? სამშობლოს ღალატს პირდაპირ თანაზიარობენ ეს ჯაღმაიძე ნაბოზვარი, ეს შიო მუჯირი სუფთა ნაბოზვარზე ნაბოზვარი. იქ რო დამჯდარა პატრიარქობა რო უნდა, უკვე რო без 5 минут პატრიარქი რო არის და კიდე დანარჩენი რა კრუგომბეგო ეს ჩათალახთა გარემოცვა. და თავი მაგარი ტიპები გონიათ, განაღდებული აქ ქართველი ერი არ ჩენს. აგერ აზერბაიჯანელები ჩაუსხამენ ჯიპებში იმას ნავთობს, ბენზინს. მერე რა დავით გარეჯი ხო გაყიდეს იქ ჩუმად. და ამათი იმედი უნდა გქონდეს ჩვენ კონსოლიდაციისთვის. ჩვენ ამათი იმედი არ, ჩვენ უნდა გქონდეს ამ ბრძოლაში ქრისტეს იმედი. ჩვეულებრივ ქრისტეს იმედი ხატთან ავართოთ სანთელი დავიწეროთ პირჯვარი და ვსვე დამთავრდა რა. ეგ არის ჩვენი საპატრიარქო. ღმერთმა იცის რა, ჩვენ გულთან მოვა ახლოს თუ მაგ ნაბოზვრებთან მოვა ახლოს რა. აუქნა რა, სხვანაირად არ შემიძლია მაგათი მოხსენიება რა. ჩვენ შევქმნით ჩვეულებრივი უშიშროების განყოფილება გადაცმული შავ ჯიპებში დავაფინანსეთ, მივიღეთ რაღაცა ჰიბრიდები, всё მოსიარული ეშმაკები მივიღეთ ამათი დედა მოვტყან ამათი. ესენი ვინ არიან ესენი? და თავისი ელიტა შექმნეს და ეხლა გამოდის ის რა ქვია ქოცების პროპაგანდონი, კარგად ნაცნობი უცნობი როა სააკაშვილის ტრაქში რო უძრებოდა თავის დროზე რა. და თურმე ჩვენი ქართველი ერის გამოსავალი ყოფილა თურმე მონარქიის აღდგენა. მას აკითხავია მონარქი ვინ იქნება ჩვენთან. იმიტომ რომ პატრიარქზე დიდი ტიპი უკვე არის ქვეყანაში, პრეზიდენტების დამნიშნველი ტიპი უკვე არის საქართველოში, პარლამენტის დამნიშნველი ტიპი არის, პრემიერებს ვინც იჭერს, ისიც არის. ერთადერთი უმთავრესი ფეოდალი არის ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილიზე მაღალი მეფე და მთავარი მონარქი ვინ იქნება ქვეყანაში, არ ვიცი. ალბათ იტყვის რომ მოდი რა, რაღაც გვინდა ეს მეფეც იყოს ბიძინა მეფე, ამ ბერა ხო პრინცია და ეს იქნება მეფე. შე მორჩა. გასცა მეფემ განკარგულება რომ გაიყიდოს ქართული მიწა, იყიდება და ყველაზე უბედურება რა არის, იცი? დაცული ტერიტორიების მინიჭებული რაც ჰქონდა სტატუსი და ეს არ არის მარტო ქართული ოცნების გადასაწყვეტი, კაცო. ეგ არის ეროვნული ნაკრძალები და ეს შესული იყო ევროპის დაცულ ტერიტორიებშიც. ისინიც კი მიყიდეს არაბებს. დაცულ ტერიტორიებს შეუცვალეს სტატუსი დაცულ ტერიტორიებს. და მიყიდეს არაბებს რა. აბა გაბედე შენ. გაბედე შენ და რამე ისეთი გააკეთე. აგერ ომის ვეტერანებს და გაუბედურებულ ინვალიდებს და იმას გავსაყრელზე სახლი ხუხულა რა აშენებიეს, რაღაც ხალხი გარეთ რო იყო დარჩენილი. თავზე დაანგრიეს ბლოკები. კალაძემ და ამ ნაბოზურებმა მაგენის დედას შევეცი მაგენის. ოხ, არ მინდოდა, მაგრამ მაინც შევიგი. და ესენი ქართულ სიმდიდრეებს დაცულ ტერიტორიებს, ბიჭო, უცვლიან სტატუსს და არაბებს ყიდიან. და ინვესტიცია ყოფილა სამშობლოს ღალატი. და ემიგრანტები ვართ ჩვენ მოღალატეები. აი მე მაგალითად ახლა საფრანგეთის აგენტი ვარ მაგალითად. ამათ თვალში, კოცების თვალში. ვიღაცა გერმანიაში რო გულანთებული ვაჟკაცი არის თავის ქვეყნის, ის გერმანიის აგენტია. ვიღაცა იმის აგენტია, რა ქვია, დანიის აგენტია, ვიღაცა შვეიცარიის აგენტია. მოწყვლადი ძალა ვარ ჩვენ იმ ქვეყნის, სადაც ვცხოვრობ და ესენი ეს დედამოტყნულები რა, მთელი თავის ცხოვრება რუსეთში რო აკეთა იქ ფული. კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა, მე არა ვარ ის ტიპი, რომელიც ყველაფერს იმაშვება, რა ქვია. ის ცალკე პრობლემაა ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს გადაწყვეტილებები რუსულ გეოპოლიტიკასთან, იმიტომ რომ თურქიზაცია და არაბიზაცია მაგათთან როგორ მოუგვარდება არ ვიცი, მაგრამ ზოგადად ვამბობ რა, მთელი ცხოვრება იქ იყო და თვითონ არ იცვლება არავის აგენტად. არც რუსეთის აგენტად ითვლება, არც კობახიძე, არც გერმანიის აგენტად ითვლებოდა, არც სოროსის აგენტად ითვლებოდა, ეგ სოროსის ბიუროში რომ მუშაობდა. აგენტები ვართ ჩვენ. ჩვეულებრივ გულანთებული ემიგრანტები. ეგენი აგენტები არ არიან, ეგენი დედამოტყუნები არიან. ეგენი ამგენ შეუძლიათ რომ დანომრონ ყველა როგორც აგენტები. და ჩვენ ჩვენი ქვეყანა რო გვიყვარს, ჩვენ მტრები ვართ. მაგი არ შეიძლება. თუთ შეაგენტო შენ, როგორ გიყვარს შენ შენი ქვეყანა, როგორ გაბედე შენი ქვეყნის სიყვარული? და ერთი შეკითხვა მაქვს, ახლა არ მინდა რა არავის დიდი ხანი თავი შევაწყინო, მაგრამ ერთი ის მინდა რა, შეკითხვა დავსვა რა. მაგალითად, ქოცებო, აი პაპუაშვილო, შენ გამზრდელი მიქმნილო შენ. ავადმყოფობის გამო რო იძულებული გახდა ოჯახი და წავიდა საქართველოდან. რო თავი გადაერჩინა. და ავადმყოფობით რო ჩაბარდა რომელიმე ევროპულ ქვეყანაში. იმიტომ რომ თქვენ მაგალითად კიბოზე არ მკურნალობდით, ან თუ მკურნალობდით, თუდაც მკურნალობდით და ბევრი დაღუპეთ, მაგრამ არ იყო შემთხვევა, არ არის. აბა შენ შვილს ხო არ მიიყვან მაგ? კი, ღმერთმა დაიფაროს რა, სამკურნალო ყავდეს, მიუხედავად იმისა, რომ თუ თაშხიაში რო არა, თუ დაცალდაო ჯონჯოლი აღორიშვილსო, მისი შვილების გაზრდა, რითი იქნებაო შვილი მამაზე უკეთესიო, მაგრამ შენ ხო არ მიიყვან შენ შვილს სამკურნალოდ თბილისის ონკოლოგიურ ცენტრში. აი სხვა რო დაუპეს იქ და კიდე სხვას აღარ ან გადასარჩენად რო არის წამოსული აქ რა, უკანასკნელი კაპიკი რო გაიღო და სიცოცხლე რო აქვს რა შერჩენილი. აი ნარკაცს ხო უკან დაბრუნდეს და გააკეთოს არჩევანი, გაერკვეს ქვეყნის პოლიტიკაში? ამ ნარკაცს ხო დაბრუნდეს? ფეხი რომ მოაჭრეს ცუდი მკურნალობის გამო. ან და ფული რო არ ქონდა და რო ვერ იმკურნალა და თირკმელი რო მოპარეთ და ამოუღეთ. და წამოსული რო არა, აქ უკანასკნელი ჰაერი რო ჩაყალაბოს. ასეთი კაცი უნდა მოbrunდეს მაგ, ჩამოვიდეს მოგცეს ხმა და მერე წამოვიდეს თუ არ მოგცეს ხმა. სადაა თქვენი ლოგიკა? რაში მდგომარეობს თქვენი ლოგიკა? პრობლემა რაში არის, იცი? აი თენგო თვიური მწერს ძალად პატრიოტო, მართლა თვიური ხარ შე ჩემის. შენ რო კაცი იყო შენი სახელი და გვარი გერქმე. არ უნდა ვილაპარაკო. აი ესეთი სახელებით, გვარებით მოდიან, აქ რა ბიჭო. ჩემი ქვეყნის მომავალზე ბედზე ვლაპარაკო. მალე მაგ სახელსაც ვერ დაირქვა, არაბული იეროგლიფი იქნები და წაიკითხები მარჯვნიდან მარცხნივ შენი დედა ვატინეში. რა უნდა ვთქვა რა. რა ქართული წერა კითხვა არ გისწავლიათ და არაბულს რა თქვენ ბედი დაგემართება, თქვენ ძაღლიშვილებო. კაპიკებში რო გაქვთ, კარტოფილში რო გაქვთ თქვენი სამშობლო გაყიდული რა. თქვენ საკუთარ ქვეყანაში რო კაი ჩვენ ემიგრანტები ვართ და გავიარეთ რა სირთულეები. და როგორი სირთულეები გაიარა ქართულმა ემიგრაციამ და რა ისტორიებია, საერთოდ ქართული ერის გადასახლების ისტორიას უძახი მე ამას რა. საკუთარი მიწიდან, მაგრამ თქვენ საკუთარ მიწაზე რო იქნებით უცხოები და მაგ მოგიწევთ ყველაფერი. საკუთარ მიწის შეჭმა მოგინდებათ, მაგრამ მაგის უფლება აღარ გექნებათ. ეგრეა. აი, კიდე მინდა რა უპასუხო რა. თვიურს მინდა უპასუხო, თენგო თვიურს. მართლა ამ თვიურს, ბოდიშვილი რა. სათხარო გადასახლებულიო, მაგ არ არიანო არაბებაო. აი, შენ მართლა ინტრიგანო. აქ საფრანგეთში არაბობა და არაბები, აი ამაზე მთხოვს კომენტარს. საფრანგეთში არაბები თუ არიან, ისინი არაბულად ვერ ლაპარაკობენ სახელმწიფო უწყებებში. და თქვენთან ბიზია, თქვენ ნაბოზრებო, თქვენ აგაქვთ ოკუპირებული რა ჩემი სამშობლო. სომხები გიმართავენ ნინოწმინდაში საკრებულოს სხდომას და არაბი რას გიზამს? მე აქ არაბი არ მინახია, რომელიც ფრანგულ ბიუროკრატიას და ფრანგულ ადმინისტრაციას ახტება თავზე. მე ესეთი რაღაც არ მინახია. აი ეს არის სიმართლე. შენ თავს სახელმწიფო სხვა არ ადარებ და სახელმწიფო კინოგონია. მე ნაციონალური მიმართულების წინააღმდეგ კი არა მაქვს რა. მე იმის წინააღმდეგ რა მაქვს საუბარი, რასაც თქვენ ღალატობთ და აკეთებთ, თორე სხვადასხვა ერებმა შეიძლება იმუშაოს შენ ქვეყანაში, შენ ქვეყანაზე, შენ საზოგადოებაზე. მაგრამ შენი ერი არ შეიძლება გახადო შენს ქვეყანაში სხვა ერზე მომუშავე. გამიგე თვიურო? თვიური კი არა, დღიური ხარ შენი დედამოთხან შენ. კიდევ ერთხელ ვამბობ ამას რა. ქართული ემიგრაცია უნდა დადგეს ფეხზე. ქართულ ემიგრაციას აქვს სერიოზული პრობლემები. ქართულ ემიგრაციაში ჩანერგილია სერიოზული აგენტურა, როგორც ეგრეთ წოდებული ოპოზიციური, ბრჭყალებში ვითომ პროევროპული იდეოლოგიის ნაცური, ნაბოზრული, ნაპროჭული საზოგადოება და ქართული ოცნების კონგლომერატი. ამაზე სერიოზულად დამუშევრები არიან და სამწუხაროდ ეგრეთ წოდებულ საგარეო დაზვერვის სამსახურს. ვითომ რო საგარეო დაზვერვას უძახის, ქართული ნარკომანების ჯგუფი ყავს, რომელიც მიკედლებული ყავს ეგრეთ წოდებულ დიასპორებში. ძირითადად ეს ხალხი იკრიბებიან ეკლესიებში და ესეთ ადგილზე და 50 ევროს უხდის პოლიტიკურ ინფორმაციაზე, რომელიც მიეწოდება მათ. ეხლა ეგ გინდა აგენტი დამიძახონ მაგ და გინდა რაც გინდათ ის დამიძახონ რა. აი ამას მოაწერა ხელი ირმა ყლინაშვილმა. აი მაგ რო ვითომ მაგარი ტიპი არის, ტრაკფხარ მოურავის დაქალი რა, თავი რო ხატზე გამოხატა მორგოშიესთან ერთად და გმირ ვასაძესთან ერთად რა. და ესე გაუზარდეს ბიუჯეტი მაშინ საგარეო დაზვერვას, კაი დიდი ხნის უკან იყო 10 მილიონამდე. ეს შეიძლება არაფერი არ არის, მაგრამ იმის მერე სამჯერ გაიზარდა ეგ ბიუჯეტი. და ვიღაცისთვის 50 დოლარი რო გადმორიცხონ, ევრო გადმორიცხონ ის კმარა და იმის იქეთ ერთი 150 და 250 თვითონ რომ მოტეხონ, სავსებით ყოფნის ჩვეულებრივ რიგით ოპერს, რომელიც თითქოს პოლიტიკურ ინფორმაციაზე მუშაობს. ახლა რა მარაზმია რა, ორი ქალი რაღაცას რო იტყვის აქ ემიგრაციაში, ეკლესიაში რა. ეს ნარკომანი ისმენს ამას და უკაკულებს იქ საქართველოში ქართველებმა შეკრების დროს ეს ქნეს, ეს თქვეს, ეს გააკეთეს, ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, ვინმე არ გადაწყვიტოს საქართველოს საელჩოსთან მისვლა და თავზე მიჯმა ბიძინა ივანიშვილისთვის. იმიტომ რომ ჩვენ ხო აგენტები ვართ. ჩვენ ხო გეტოში ვცხოვრობთ, ჩვენი აზრის და ჩვენი სიტყვის გამოხატვის თავისუფლების უფლება არ გვაქვს. როგორც ხე არის დაზიანებული, მატელებით შეჭმული, როგორც ჩვენი ქვეყანა არის ჩაჯმული, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ჩაქცეული, აი ისე არის ემიგრაციული ერთობაც მომსპარი. მე იმას არ ვამბობ, რომ ამ 2,800,000 კაცში არ არის ღირსეული და ვაჟკაცი ადამიანი. ყველა თავისთვის არის, ყველა დაკავებულია. და ის ვინც რაღაცას იბრალებს, კაკრას ის ამ გენზე მუშაობს თავისი პროჭობით. აი ეს არის დიდი უბედურება. ამიტომ ჩვენ უნდა მოახერხოთ, ჩემო კარგებო, ემიგრაციაში ვინც მყოფებით, დეკლარაციის შექმნა. ამ დეკლარაციას მოვაწეროთ ხელი და დედისყონა გაუჩინოთ ამათ საელჩოებს იმ ქვეყანაში, სადაც ავართ. და ვანახოთ ამ გენს ვინაა ქართველები, ვართ ჩვენ ქართველები თუ არიან ეგენი ქართველები, რომლებიც მილიონებს ჭამენ საქართველოს საელჩოებში. გომელაურის შვილი 1000 ფალოს გადამხტარი ნაბოზვარი ბოლოს გერმანიაში რო შემოტენა, აქ იზორიას მის ძმაკაც რო შემოტენა, რომ სახელმწიფოს ფული რო ეხადა. და მაგი და იზორიას ცოლი რო ერთად ჭამდნენ ქვეყნის ბიუჯეტს. ეგენი ყოფილან თურმე ქართველი მანდილოსნები რა. და ის ემიგრანტი, რომელიც გადამკვდარია და 10 ჯერ უფრო იაფად დგას მონა მუშახელად უცხოეთში, უსაბუთოდ, შიშით, პლუს იმისა, რომ ვინმემ არ დაიჭიროს იქ რო გამოვა რა ინვალიდ ქმარს და ინვალიდ დედას ან ინვალიდ მამას რო ფული ან ინვალიდ შვილს რო გაუგზავნოს ფული, იმის შიშიც აქვს, რომ ან კარაბინიერმა არ დაიჭიროს, ან პოლიციამ არ დაიჭიროს და ერთადერთი მინუსი მისი შეიძლება იყოს ის, რომ ის არის ემიგრანტი და ის არის უსაბუთო და ის არის უპატრონო ქვეყნის შვილი. და კიდე წლების მანძილზე ხდებოდა ემიგრაციის გაღლეპვა და ქურდობა ემიგრაციისა, აი რაზე იცი? მაგალითად, არიან რა ესეთი ძალები, მე პოლიტიკურ პარტიას ვქმნი და ფული არა მაქვს და ჩამევიცხეთ ემიგრანტებს. აი ამას ვინც ამბობს, ყველა ნაბოზვარია. ყველა უშიშროების პროექტი იყო. აი ამას ვინც ამბობდა, სწავლობდა ემიგრაციულ ჯგუფებს, ვის ჰქონდა შესაძლებლობა ფულის მარტო კი არა, ფული არ აინტერესებდათ ის ფული. გამბედაობა ვის ჰქონდათ, რომ თავისი ქვეყნისთვის ხელი გაექნია. სწავლობდნენ მის ახლობელს, მის მომავალს, მის ნათესავს, მის გზებს საქართველოში. აგენტია, უცხო ქვეყნის მოწყვლადი აგენტია, საკუთარ ქვეყნის შვილის გამოძახებას აყვა იქ, მართლა რო ჩათვალა რომ პატრიოტი კაცი იყო. გამიგე ეგონა მის ქვეყანას რაღაცა ეშველებოდა, რო აიღო ის 200 ევრო, იქედან 100 გააგზავნა ქვეყანაში და მის ახლობლებთან და 50 ამ ნაბიჭვარს გაუგზავნა და 50 დაჯდა და წესიერად ვერც ციგარეტი იყიდა, ვერც პური იყიდა, ისე შეჯამა. გამიგე და აგერ კიდე პრობლემა იქიდა უშიშროებიდან. რატო? იმიტომ რომ იმან არის ის მის ქვეყანაში რა ჩათელახები მუშაობენ და როგორ მუშაობენ, გამიგე? და ეს პატარა ხნის მერე გამოვიდა და კიდე ახალი დეზო შეთხარა, კიდევ ახალი დეზო შეთხარა, იმდენი შეთხარა, ამ საცოდავ ემიგრანტს ქართულ ენაზე მოლაპარაკე ნაბოზვარმა. მანამდე სანამ უშიშროება არ გააძო ცალკე დეзинფორმაციის და ცალკე იმის სისხლით ნაშოვნი ფულიდან სისხლი არ გამოიღო, როგორც ბზიქს გამოაქვს ნექტარიდან ის არა გვია თაფლი. აი რა სიმართლე. მე ესეთი კატეგორია ვიცი ძალიან ბევრი რა. ძალიან ახლა მე იმაზე არა მაქვს ლაპარაკი, იქ ვიღაცა თავისი იმითი რა ქვია ინიციატივით ვიღაცას დაეხმარა და რაღაცა მე არავის ჯიბეში არ ყოფ, ხეზე კი არ მაინტერესებს. მაგრამ მე ვიცი სისტემა უშიშროებიდან როგორ მუშაობდა უბრალო ადამიანების და განსაკუთრებით ემიგრაციის წინააღმდეგ დაგდგა ის დღე და დაგვიძახეს უცხო ქვეყნის აგენტები რა. ვისაც გსურთ, როგორც გსურთ, ისე ისმინეთ, მაგრამ რა ვიცი რა. თქვენი გადასაწყვეტია. ესენიო რომ დაბლოკო სიტყვებს არ ვახსენებ, ხა არ გინდა. არავის არ ბლოკავ, ჩემო ოქრო ადამიანო. ჩემო სიხნია, რაც უნდათ ის გააკეთონ. როგორც უნდათ ის გააკეთონ და ჩემთან საერთოდ ეგ არ მოქმედებს რა, ვიღაცა თუ მაკედან გადაცმული უსახელო ნაცი შემაგინებს. ჩემთვის ეს არანაირად არ მოგვჯემს რა მოქმედებს. იცი, ჩვენ რო იმპოტენტურ მდგომარეობაში ვდგავართ და ამათ ხმას არ ვცემთ. ამიტომ დეკლარაცია გაკეთდეს ოფიციალური პეტიციის სახელით და გადავდგათ სერიოზული ნაბიჯი იმისი, რომ ქართულ ოცნებას გაეცეს ემიგრაციული ერთობის სახელით, თუ საჭირო იქნება ორგანიზაციული სახე მივცეთ, ვისაც ვაქვს დოკუმენტები, ვინც ვართ აღიარებული პოლიტიკური დევნილი იქნება, თუ სტატუსი ექნება, ან ორმაგი მოქალაქე იქნება, ქართველებზე რომ მიდის კაცო პასპორტების წართმევა და მთელი უბედურება, მე ამაზე 1000 ბლოგი გავაკეთე და აგერა გოჩა ვეტრიაკოვი მაგალითია ამისი საქართველოს საზღვაო ძალების სარდალი, რომელსაც პირდაპირ წაართვეს საქართველოს მოქალაქეობა. იმიტომ რომ არაფერი არ გაეკეთებია ქვეყანაში პირდაპირ ქართული და ადამიანური. კიდე ცალკე თემა არის რა. წარმატებული ემიგრანტი საკუთარი ამერიკაში ეს წიგნიცაა დაწერილი 8 ემიგრანტი და მეოთხე ადგილზეა თვითონ. და მის ქვეყანაში რომ მოინდომა რაღაცის გაკეთება, არაპოლიტიკურის რა, კარგის. უი, ის აგენტი იქნებაო იმ ქვეყნის და არ მიცე თუ ამის საშუალებაო. შეიძლება ასე ბიჭო? აგენტები საკუთარ ჯგუფში მოიძებნონ იქ. ჯერ იყო და ის თავის აი რა კატეგორიაა რა, ვინ გვიძახის ამ აგენტებს რა, ეს რიჟვაძე რო ყავდათ რა, აჭარის ეგრეთ წოდებული მთავრობის ხელმძღვანელი თუ ვიღაც სირბალა რა. ტიპს ესროლეს რა, სინამდვილეში ესროლეს, მოკულა უნდათ მისი, გადარჩა, დააბრალეს თვითმკვლელობა, გააპარეს თურქეთში, როგორც თურქეთის ბოზი და პროტექტორატში მყოფი ტიპი შეიფარა თურქეთმა იქ და იქედან მადლობა გამოაგზავნა ბიძინა ივანიშვილის სახელზე რა, თავის მოკლა მომინდაო, მაგრამ მადლობა ბიძინა ივანიშვილსო რა, კაია ბიძინა ივანიშვილიო რა. და გუშინ ადგა და პოლიტიკური თავშესაფარი მოითხოვა გერმანიაში. გერმანიაში მოითხოვა თავშესაფარი გახარია მას. ეს არაა შემთხვევითობა რა. თავის ჯგუფში მოიკითხო უცხო ქვეყნის მოწყვლადი აგენტურა. ეგენი არ არიან ემიგრანტები. გახარია საგერ საფრანგეთში 9 მილიონად თუ მილიონად სახლი აქვს ნაყიდი და როცა მოუნდებათ ჩამოვა და იცხოვრებს, რა პრობლემა არის. ანალოგიურია გაღლოტილი იგივე ნახევარი აჭარა აქვს გაყიდული მეორე ნაძირალას რა. ღარიბაშვილს ეხლა არაფერს არ ვლაპარაკობ, მარტო მამაყოლია მილიონერი და მილიონებად სახლებს დებს გირაოში, როცა ბიძინა ივანიშვილის უთანხმოებები უნდა გაისწოროს რა. ჩვენ ვიკითხოთ უბრალო ადამიანები. თუ აგენტები არიან ესენი. ტრები არიან ესენი, ქართული ერის მძარცველი ნაძილები არიან ესენი. ჩვენ ვიკითხოთ უბრალო ქართველები. მე ეგენი არ მეცოდებიან რა. ეგენი არიან ღვთისმიერ კურთხეული ტიპები, მხოლოდ ამ გენზე გადმოდის საპატრიარქოს მადლი, ღვთიური. ჯერ რომ მაგარი ტიპები იქნებიან მის ქვეყანაში და მერე ღმერთი რო სხვანაირად რო მადლის ქვეშ აქცევს ამ გენს და მამაოები რო ჯვარს წერენ და ლოცავენ. ესენი არიან მაგრები. ეგენი არიან ნამდვილი ქართველები. ჩვენ არა ვართ ნამდვილი ქართველები. აი ვისაც ვთვლიან ჩვენ უბრალო ქართველებს აგენტებად, მტრებად, მოტყვლად ძალად და რავი კიდე რას გვიძახის ის ნაბიჭვრის პუჩიშვილი, ამის გამზდელი დედა შევეცი მე ამ კობახიძის, გამიგე? აი ჩვენ უნდა გავავრცელოთ პეტიცია და პირველ რიგში რასაც უნდა დავეტაკოთ და რაც უნდა გამოვთხაროთ საქართველოში ისიფესთვის, ეს არის არაბებზე სამშობლოს გაყვიდის ქოცული მცდელობა. პირდაპირ ვიტყვი რა, რაც გინდა ის დამიძახონ, ეშმაკ შევეკვრები, ოღონ ქოცებმა ეგ საქმე ვერ გააკეთონ. ცუდი ნათქვამია, მაგრამ რო დამჭირდეს ფიგურალური ნათქვამია და კაი მთქმელს კაი გამგები უნდა რა. აი ამას გავაკეთებ. და მე რაც გინდათ ის მიძახეთ და ის იმას გენით, იმიტომ რომ საქართველოში რეალური ძალა ეს მოსახლეობას უნდა გქონდეს მისი აზრის გამოხატვის საშუალება. ამაში ერთადერთი გზა მიმაჩნია, რომ საერთოდ გაუქმდეს საპატრიარქო, როგორც ესეთი მანკიერი მოღალატეობრივი ძალა. ქართველმა ერმა უნდა წაართვას ლეგიტიმაცია ამათ, როგორც კოლაბორაციონისტ ძალას, ჩვეულებრივ აგენტურულ დაჯგუფებას რაღაცა შავფარიანების თუ რა ჩემი სირები არიან ესენი, ციანიდის კლანს ვძახი მე მაგას. კოლაბორაციონისტები უნდა გავიდეს გვერდზე, უნდა შეუწყდეთ ყველანაირ დაფინანსება ამ ბოზრებს ანგეს. სამშობლოს გულისთვის ხმას რო ვერ ამოიღებენ, ძველად ბერები იბრძოდნენ კაცო ქვეყნის გულისთვის, აკოდებოდნენ პირდაპირ ომებში. რომელი არის ცხენზე შემჯდომი და ხმის ხელში ამძევი, ამათ დედა მოვტყან ამათი. ჯიპიდან რო ჩამოდიან, გული ეღლებათ, გული. ისი აქვთ ქონში დამპალი. და ერთი დედაო და ხუთი მორჩილი ასე უამავაო და ლამის ყვერებზე მოეფერონ ამათი დედა შევეცი ბატონყმობად გადააქციეს ქრისტეს მსახურება. სიმართლეს ვლაპარაკობ, ვისაც გინდათ გეები, არსად ბიბლიაში, არსად ზაღარებაში, არსად ქრისტეს რჯულში ის არ წერია, რასაც ესენი ქადაგებენ და აკეთებენ. მით უმეტეს რასაც აკეთებენ. ჩვეულებრივი ქუჩის ბიჭების დონეზე არიან დასული. და ჩვენ ახლა ამათი იმედი უნდა გქონდეს, რომ ესენი ქართული საზოგადოებისთვის რამეს გააკეთებენ და ემიგრაციის დასაბრუნებლად რამეს გააკეთებენ. მთელი საპატრიარქო ჩვეულებრივი დასაწვავია რა. მოღალატეთა ქვედანაყოფი ზის იქ. ეგრეა. ალბათ მოვიფიქრებთ ამ დღეებში რაღაცას და პეტიცია უნდა გავრცელდეს რა. და ელექტრონულად უნდა გაკეთდეს ხელმოწერა. მნიშვნელობა არა აქვს რა ქართველს რომელი ქვეყნის პასპორტი ექნება რა. არსებობს ერთი პასპორტი ქოცება. იცი აი საქართველოში იყო ესეთი ვულგარული გამოთქმა რა. პატარა ბიჭებს რო უგნევდნენ პასპორტი სადა გაქვთ. მაგ პასპორტს ჩაგიდებთ პირში, ქოცებო პატარა ხანში. აი ეს ქართველები, ვისაც ქვეყნის მოღალატეებს ეძახდით. მნიშვნელობა არა აქვს რა. აი ეს სისხლია ქართული და გულია ქართული. შეიძლება ბერძენი კაცი იყოს, წასული იყოს საბერძნეთში, საქართველოში ნაცხოვრებ და ბევრ ვითომ ქართველზე მეტად შეტკიოდეს გული რა. აი მაგალითად. აი ესაც ესენი აკეთებენ ახლა, ხო? ასე ამას აკეთებდა ადოლფ ჰიტლერი. სპეციალური ქვედანაყოფი ყავდა თავის ზომა, ფეხის ზომა, ნამდვილი არიული მასა არის თუ არა. მე ამის წინააღმდეგი ვარ. ამას კი არ ვამბობ მე. მე ვამბობ ნაციონალური მიმართულებით კი არ უნდა ვებრძოლოთ ადამიანებს, არამედ აი იდეოლოგიური მიმართულებით, რომელიც აქრობს ჩვენ იდენტობას. რომელიც პობს ქართულ იდენტობას, რომელიც ყიდის ქართულ იდენტობას. და მას ჩვენ ერთთან და ჩვენ საზოგადოებასთან არა აქვს არანაირი საერთო. ჩვენ უნდა შევძლოთ კონსოლიდაცია და უნდა შევიმუშაოთ 2 800 000 კაცი ვართ რა. ყველა უნდა გავერთიანდეთ და მოვაწეროთ ამას ხელი. რომ დაინახონ პროსტო რამხელა ძალა გვაქვს რა. და ყველას მიმართ მექნება თხოვნა. ძალიან დიდი თხოვნა, ვინც ნახავს ამ ბლოგს და თუ უყურე აქამდე, ესე იგი უყურე ხო. გამოიწერე ეს გვერდი და გაავრცელე ანახე აუცილებლად სხვას. სხვამაც ნახოს ეს და სხვამაც მოისმინოს ეს რა. პეტიცია რას შეცვლის? ძალიან ბევრ რაღაცას შეცვლის. ძალიან ბევრ რაღაცას ცვლის პეტიცია, განწყობებს ქმნის ქვეყანაში და რეალობაში ხდება ჩემო კარგო ის, რომ ხელისუფლება ეგრეთ წოდებული ოკუპანტური და არა მარტო ის ხელისუფლება, არამედ გვერდზე მყოფი ტიპები, რომლებიც განცდაში არიან, რომ აქედან სამშობლოს ჩვენსას იყიდიან, ხვდებიან, რომ ეს ეფემერულია და იქ ფულის დაბანდება არ შეიძლება. იმიტომ რომ ისინი ვერ უზრუნველყოფენ ჩვენს მარადიულ ტყვეობას და ნებისმიერ წუთს შეიძლება გამოიწვიოს აფეთქება და მისი ფულის დაკარგვა. და განრიდებას აკეთებენ. აი პეტიცია იანგარიშება მათემატიკური ფორმულით ერის მასიდან გამომდინარე. ეს გასაკეთებელი არის. ეს პუგალა არ არის. ეს განწყობის უმაღლესი ფორმა არის, სადაც ერს შეუძლია გამოავლინოს თავისი ნება. აი რას ცვლის? ეს პოლიტიკური აქტია. და ეს უნდა შეძლოს ქართველმა ერმა, თუ არა, რა ვიცი ხა პოლიტიკური აქტი თუ ჩვენ არ გვინდა რომ გამოვავლინოთ და არ ვიცხოვროთ ესეთი აზროვნებით, მაშინ შეგვიძლია ვიცხოვროთ თინა ყიდაშენის, ანადოლიძის, აგერ ნაცების, აგერ პროცების, პროჩების, პროჭების აზრით შეგვიძლია. გვინდა ესე? ხომ არ გვინდა? ხო. ამიტომ უნდა გავიაზროთ ის, რაც არ გვინდა და უნდა ვიცხოვროთ ისე, რაც მისაღებად სწორია და არსობრივად გვჭირდება. აი ამიტომ გეუბნებით, რომ ეგ ამ ფორმამდე მივალთ, არბად მოვიფიქრებთ რაღაცას და მანამდე ეს ბლოგი ვინც უყურებს, ვინც ნახავს, ვინც მოისმენს, ჩემი თხოვნა იქნება, რომ მასიურად გაავრცელოთ და გააზიაროთ. გმადლობთ თქვენ ყურადღებისთვის, გისურვებთ ჯანმრთელობას, ქართველ ემიგრანტებს უსურვებ გაძლიერებას, რა ჭირნახულ, ნაბრძოლ ადამიანებს, რომლის სამშობლოც არის უდაოდ საქართველო და ისინი ყველაზე დიდი ქართველები არიან. დღეს თუ ვინმეს ილუზია აქვს, რომ ისინი ქართველები არიან, მე ემიგრანტი ქართველების დამტვრეული შვილების ქართულის უფრო მეიმედება, ვიდრე კობახიძის არაქართული წარმოშობის სიტყვების, რომელიც გათვლილია ჩვენი ერთადერთი სამშობლოს ვაჭრობაზე რა. აი ამას გეტყვით მე მთელი გულის ტკივილით. გმადლობთ.